სტიქიური პროცესების პროგნოზ ქართველი სპეციალისტები წინასწარ შეძლებენ ამაში მათ შვეიცარიული კომპანია გეოტესტი დაეხმარება. სპეციალისტები შეარჩევენ ტერიტორიებს, სადაც სპეციალური ხელსაწყო დანადგარები განლაგდება, ადრეული გაფრთხილების სისტემა გარემოს ეროვნულ სააგენტოს საშუალებას მისცემს სტიქიური პროცესებს რამდენიმე წუთით ადრე და სტიქიური პროცესები რამდენიმე წუთით ადრე დააფიქსიროს და განგაში გამოაცხადოს. გეოტესტის ექსპერტები გარემოს დაცვის მინისტრთან ერთად დღეს მცხეთა-მთიანეთის რეგიონში გაემგზავრნენ, სადაც მყინვარდელ დორაგზე და მდინარე ამალის ხეობაში სტიქიური პროცესების მიმდინარეობას ადგილზე დააკვირდებიან.